Pramente firma Vlavit, mega visenim, Orieta Zuatels, Chune Pirma, Daitum, Machine Ori Pirma Ibuzo. Tavitzat Mandazida Miliota, normal Ulet, Mushovat, Halkets Mahopiligo, Artspat Sanziari Kosakoduri Musakleovida, Lam, Trels, Ertut Mandi Pirma Shaikna, Shaikna, Trels, Vivigan Terili, Sokaris Aromat Genelijak, Batuš Kokoladze, Imes Hanoter, Vivigan Teril Rusi, Vichelevija Mushov. Cik Teril Čiho, na čo nebro, Tut Mandi Pirma Mushov za Arakaris Hernat, Azedat Čuen Arados Laruka, Etkapskile Bule, Kvatu Tukim, čo neko, čuen Samushovze, Unda musuli ko ragasta cerili, an kapitle va unda kopli ko, unda kapitle vetro. An dat kotro mali me firma, vala firma ko arcile vodo, rot kotu kharas kotu shob da mashin ro gori barem da nobiyekt. Ikh tot zat cies. Yes, ara pergari ko na chone bi im cerli chigo marto rot kotu shob do kharas kot. Ta tot madi firma mshia cerit zamushawa. Amne ne mejel mi martet. Tot madi firma mbiqavit chun. Zarbot sokaris zarmomat gino bas tiakam, rom gitkhen ro, esak me shetak me bulia satavu blishi tbilishi, da shetak me bulia at glurim tavro bastan. Shvidi ro atvea uke rat shechele buliwart, avda da akhlovi teksmeti gatsi, da sak me buli, romlemats imbushaven, ketil sindisierat, შეასრულებენ თავის ამ და ღებულობდნენ კარგ ხელფასებსაც. რომლებმაც მაგის იმედით გამოიტანენ ბანკიდან კრედიტები. ის ხალხი ახლა ყველა ქუჩაშია ვერ იხდის კრედიტებს. არ ვიცი მე ერთი მაინტერესებს, ან რაზე დაგვაწყებინენ საერთოდ მუშაობა, ან რადო გაგვაჩერენ ერთ წელში. იქ წერილში წერია, რომ რამოდენიმეჯერ გაფრთხილების მიუხედავად თქვენ მაინც აგრძელებთ მუშაობას, როგორი ჩაიძლება უკანონოდ. მაჩვენონ მხოლოდ ერთი წერილი როდეს გამაჩერენ, გამართხილენ. ან ცუდი მუშაობისთვის, ან ნუ რა საფუძველზე ვარ საერთოდ დახურა. აი თქვენ ასო გავშილეთ მაინც, რატო მოხდა ეს? Ну, არ ვიცი, ახლა თვითონ უნდა ვკითხოთ, რატო გაგვაჩერენ, მაგრამ ხალხის აზრი და ჩვენი აზრიცა ეს არის მონოპოლია. განა მხოლოდ აი ამ ბრიგადის მუშაობისა. ყველა დანარჩენი მაღაზიებიც, რამოდენიმე მაღაზია, სადაც შეიძლება გაზის ხიდვა, ვერ სად ვერ იყიდით, უნდა იყიდოთ მანდამაინც მაგენის მაღაზიაში. ამის მიზეზი ერთადერთი არის, მოტივაცია არ არსებობს, რაც შეიძლება მაქსიმალური მოგება მიიღოს ბაგონმა, თენგიზმა, ქოკოლაძემ, თავისი ფირმის მეშვეობით, თავისი კავშირების წყალობით, იმ შეზღუდვის დაწესების, რომელსაც აწესებს და უწესებს ყველა დანარჩენს, გუშინ ქონდა სვათაშორის შეხვედრა მაგ თემაზე, კიდე ერთხელ მიმართეთ თხოვნით, რომ იქნებ შევთანხმებულიყავი და გაერთო ნება, რომ გაგვერძელებია ჩვენს სამუშაოები. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ხშირად ვადევნებთ ჩვენ ტელევიზიასა, თქვენ აქტიურად ხართ ჩართული დაინტერესებიდან გამომდინარე მოსახლეობაზე, სორუნვიდან გამომდინარე, ესე შეიძლება ითქვა, და ბაგრატიონის ქუჩაზე რა სიტუაცია არის, როგორი რიგებია, როგორი გაურკვევლობა. ხალხი თვეობით ელოდება მსურველები გაზის ფიცირების საკითხის გადაწყვეტას. ძალიან მარტივი ახსნა აქვს, ჩვენ ფული ჩადებული გვაქვს და გაზაყონილობა ჩვენია, ჩვენვე უნდა ჩავთოთ მოსახლეობა. ამ არგუმენტებზე, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი, 18 ადამიანი მუშაობდა ხა ჩვენს ფირმაში რამოდენიმე წლის განმავლობაში, გვაქვს შესრულებული სამუშაოები, რომელთა ჩაბარებაზე არანაირი პრობლემა არ ყოფილა, არასოდეს, არანაირი საბუთი და დოკუმენტი ამის შესახებ არ არსებობს, მაგრამ პრივატულ საუბარში ყოველთვის ამბობს, რომ აი თქვენ უსხოვარსოთ ასრულებდით, მოაქვს რაღაც სემეკის გაურკვეველი დადგენილება, რომ ეს სემეკმა ეს აკრძალა, ეხლა შეტანილი გვაქვს და გააუქმებს ახალ წლამდე, მაცალეთ ორი თვე, სამი თვე. აი სოკარმა ესე თქვა, ეგეთი რაღაც დაუსაბუთებელი არგუმენტებით ცდილობს, რომ არ გაგვაგრძელებიოს მუშაობა.
და ახლობებით პროცენტულად რო გადავა ნებისმიერ შესრულებულ სამუშაო რომელსაც ტექნიკის კომპლექსის ფირმაში ასრულებს ჩვენი ფირმის მეშვეობით ჩვენი ფირმების მეშვეობით 20-დან 30%-მდე უფრო იაფი დაჭდება ამის მრავალი შემთხვევა არსებობს თვითონ ჩვენს გაგუკეთები ეს რაღაც არის ობიექტივი ადამიანს ეუბნებიან რომ დაეკეთებს მაგალითად 1000 ლარში ჩვენ იგივე სამუშაოებით ვასრულებთ 650 700 ლარში 600 ლარში საქართველოს სემედის დადგენილებით ეხლა ორი თვეა გასული განვადების პროგრამა გააკეთა ამას ვერცეთი კომპანია ვერ გააკეთებს და ვერც თენგის კოქორაძე ამას აკეთებს სოკარ ჯორჯია გაზი რომელმაც გამოყო რამოდენიმე მილიონი და განვადების პროგრამას უკეთებს კიდევ აღიხსნეთ 600 ლარზე უფორმებთ უპროცენტო სესხს 600 ლარის შემდეგ თვითონ კომპანია ღებულობს მის თავზე იქ 1000 1500 უშდებათ 2000 უშდებათ ამას ვერცეთი კომპანია ვერ გააკეთებს და ამათ ვეუბნებით რომ მოდი იმუშავეთ ჩვენი დაკვეთით ან გააკეთეთ განვადებით მაგრამ ესენ განვადებით როგორ გააკეთებთ და რა შეეხება ამ კომპანიებს ჩვენ თავაზობთ მოგზანდით ჩვეულებრივად ჩვენ დაკვეთით იმუშავეთ რაღაცნაირად ეს ამ 18 კომპანიიდან 15 მუშაობს ჩვენთან ეს სამი კომპანია და ამათთან სხვა პრეტენზიებიც იყო რომ იცოდეთ უხარისხო მშენებლობა და რაღაც არასდროს არ მოგვიდია მაგრამ ჩვენ რამენაირი შენიშნა აქტი ან თქვა გაფრთხილება გვაქვს გვაქვს აქტებიც გვაქვს გაფრთხილებებიც გვაქვს მიწერებიც გვაქვს ეს სოკოსავით მომრავლებული კომპანიები არიცავდნენ ამ პრინციპებს ვერასრულებდნენ ტექნიკური საფრთხების წესების დაცვას და ყველაფერი ეს უკავშირდებოდა ადამიანის სიცოცხლეს გარდა ამისა, ნებისმიერი მოსახლე აბონენტი, რომელიც გამოდიოდა, დაბნეული იყო უბრალოდ, საწასული იყო არ იცოდა, ვისთვის მიემართა. ერთი კომპანიიდან მეორე კომპანიაში მიდიოდა. მეორედან მესამეში. ყველაფერი ეს რომ თავიდან აგვეცილებინა, ჩვენ გავაკეთეთ ერთი ფანჯრის პრინციპი. რომ მოქალაქე, რომელიც მოვიდოდა, მისულიყო ერთ ადგილას და ერთ ადგილზე გაიკეთებინა ეს ყველაფერი.